მდინარე ბარცხანის გავლით ზღვაში ნავთობი ჩაედინება ფაქტი მაცნეს გადამღებმა ჯგუფმა დააფიქსირა. ნავთობით დაბინძურებულ მდინარეში ეგრეთ წოდებული ტამპონებია ჩაფენილი, თუმცა ნავთობი ზღვის სანაპირომდე მაინც აღწევს. ადგილობრივთა თქმით, ტერიტორიაზე უსიამოვნო სუნია. ფაქტი გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტმა ჩვენგან შეიტყო, ადგილზე სამსახურის წარმომადგენლებიც იმყოფებოდნენ. მათი მტკიცებით, ტერიტორია ისტორიულად დაბინძურებულია და ნავთობი მიწიდან ამოდის. ვახტანგ ღოღობერიძის თქმით, აღნიშნულთან დაკავშირებით დეპარტამენტი კვლევას დაიწყებს და მდინარის ზედაპირზე ტამპონების რაოდენობას დაამატებს. სპეციალისტების შეფასებები მაცნეს მთავარ გამოშვებაში ცხრის ნახევარზე. მოდიან რაღაცა საკეთებენ იქანე, თობენ იმას, ფილტრებია რაღაცა მოვიდნენ, იამა მოთხარეს რაღაცა იგი, მაგრამ შედეგი მაინც ნახოთ, იქნება, მაგრამ ნახოთ. სუნი ბავშვებსაც აძღებს და მოხუცებს ახალგაზრდას, ხო, სუნი სუნია, ხო? დილის ბავშვები აღარ გამოგყავს. აქ არის ისტორიული დაბინძურების კერა, რო ითქვიან, გაჟგენთილია ნავთობით ეს ნიადაგი და ეს მდინარეში პირველად დათვალიერებით ხდება თვითონ ნიადაგიდან გამოჟონვა და არავის იჩარებით, ერთი შეხედვით არა, ნუ დაბინძურება არ ხდება. ამას ფაქტურად ახლა თხოვეთ ტერმინალს, ჩაალაგებს კიდე დამატებით ამბონებს, რომ არ მოხდეს ზღვაში გასვლა იმ თხელი ფენის, რომელიც ნუ ძალიან მცირე ოდენობა ზედაპირზე შეინიშნა. ზღვა არ დაბინძურდება, ახლა ჩაეწყობა ტამპონები და აღარ გაედინება ეს აღნიშნული ფენა ზღვაში.